Yok sanırım. Küçük bir doğrusu Türk patlatışı. Patlatışı ayıkeli konaklı koydu. Akıbı satılı değil. O çönünde bir fikir inmezse şu rari çönü yani milli sanmak. Rari çönü kanunu Bu harmoni harmoni eris bu da resimi tavırı bir meşek nasıl ben bunu pozitif olur ya da daha çok bunu nakliyat mı yapar ki ya da çünkü şu esop komente tam am mati temiz sudo var. Kronişnalovan ikna çemi yazık ki de çok bir hipo saptı. Ak. Kartul ideas. O kartul ideya diyadol diyor. O kartul ideya მოცესიდია ჩვენი საერთიანებს თავის თავში კაკუცა კაკუცა ჩოლოყაშვილს და პრინციპებს ინტელექტუალურ საბოლოო ჯამში ჩვენ ვეფიქრობ სოზარმა დღეს მოგცა ინდივიდუალური ადამიანების რეკორდიც რა ვიცი 88 წლის სუდი გამოსწრება მიულე. ამიტომ წავიდეთ ამ მიმართულ ფილოსოფიის უსვენები და ასე ვინ არის ჩვენი მიზანი? ჩვენი მიზანია დღეს ქართველი ადამიანი, რომელიც არ იცის საით წავიდეს, რომელიც ჭირდება ორიენტირების შექმნა.
ან როგორც მოიცავს არ ვიცი. რაღაცა ფორმატით ეს ამ მიმართულებით კიდევ ერთხელ დაგვიწება ნაციონალური ენერგიის მობილიზაცია და ზუსტად ის რასაც ერთხელ ვთქვა, იგივე ფილმე ჭავჭავაძის თაობის მხრიდან. ხო, მაგალი სიტყვები დავამთავრე, მაგრამ მე მგონია, რომ ეს ძალიან პოზიტიური, ამიტომ თქვენ რომ ნუ დავიწყებთ ნეგატივიზაციის ხარჯზე რაღაცა ახალი საშიშროება, ნუ დავიწყოთ ძერვის ხარჯზე და დავიწყოთ კარგი იდეის ხარჯზე, ანუ ვეძებოთ ფაქტსა ჩოლოყაშვილის და გეროტიკოზის. როცა იქმნება ნელად არის ის ასეთ ჩვენ ლაპარაკობ. იმიტომ რომ იმედ გაცნობების დანგრევა რეალური რაღაცა წერტილის მოსინჯი მაგრამ ქართულმა უფლება გააქ იფიქრო იმაზე რომ შენი სახელმწიფო როგორი იყოს და როგორი არის ის უკეთესი და ეს არ არის უმაღლესი ფაქტორი რაც გეშლებს ან არ გეშლებს. თუ შენ ქართულს რაღაცა მომწონს რაც გააკეთე მე აი ამის განცობა ეს გახდეს ჩვეულებრივი სალაპარაკო გავრცობაცაც ეხება მართლა ნონიშნული მქონდა.